ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე საპროტესტო აქციებს გეგმავს გოგაუნიანის უფლებათა დარღვევის შესახებ ზაზა ხატიაშვილი შეტყობინებას საერთაშორისო ორგანიზაციებსაც გაუგზავნის. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს დღეს თავისი პოზიციის გამო უფლებათა დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე დაუპირისპირდა. გოგაუნიანს მე მირეკავს 19 თებერვალს და მეუბნება რომ ზაზა ვაი ამ წერილის შემდეგ ხო გამოვიდნენო წყობილებიდანო და 15 ადამიანს იბარებენ პოლიციაშიო გამომძიებელი აიძულებს მათო მისცესო ჩვენება ჩემ წინ აღდეგ თითქოს რაღაც საშინელებები მაქვს ჩადენილი. გოგაუნიანი როდ 6 თვის განმავლობაში საერთოდ გააწამეს სადოკატო უფლებამოსილებს განხორციელებაში უშლიდნენ ხელს და ეს არის სახელმწიფოს პოზიტიური ვალდება რომ დაიცვას ადვოკატი ასევე მისი ოჯახის მიმართ კეთდებოდა ძალიან ცუდი განცხადებები ტელევიზიის საშუალებებით და საბოლოოდ გოგაუნიანი რომ მოეშორებინათ ამ საქმეს მოწმე დაკითხეს ორი კვირის უკან. ანუ პირდაპირ კავშირშია გოგაუნიანის დაკავება, ეს არის იმ პოლიტიკურ ძრახვებთან, რასაც ხელისუფლება ახორციელებს სამოქალაქო სექტორთან მიმართებაში. ეს არის სკანდალი, მე ვიტყოდი, როცა ევროპის ადვოკატთა ასოციაციის პრეზიდენტი ითხოვს ამ ადამიანზე ზეწოლის ფაქტის გამოძიებას და პირიქით დაკავებენ გოგაუნიანს. მე ვაპირებ ხვალიდან დავიწყოთ ჩვენ აქციები. დღეს მივმართავ ევროპის ადვოკატთა ასოციაციას, მივმართავ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ სასტრაფო ჩამოვიდნენ საქართველოს, იმიტომ რომ ხელისუფლებამ დაიწყო სამოქალაქო საზოგადოების განადგურება. ჩემთვის არ იყოს გაუგებარია ცოტა მისი პოზიცია, როდესაც ის გამოდის და ადვოკატთა ასოციაცია, რომელიცშიც არის 4000 ადვოკატი, ლაპარაკობს ამ ასოციაციის სახელით და საუბრობს იმაზე, რომ რეალურად ის რეჟიმის მსახურნი, რომლებიც აქამდეც უნდა წარდგარიყნენ გამოძიების წინაშე, მათი უფლებები ირღვევა. ვინ მისცა ხატიაშვილს აი ამის საუბრის უფლება? ვინ მისცა, ვის მიგერ არის დელიგირებული ის, როდესაც საუბრობს იმაზე, რომ თურმე გოგაუნიანი არის დევნილი, ჩვენ არ გამოურიცხავთ. მე დამიკავშირდა უამრავი ადვოკატი, დავიწყოთ უკვე პროცედურები მისი გადაყენებასთან დაკავშირებით.